მთელი დღის განმავლობაში ბევრი რამ ხდება, რაც არ უნდა გამოგრჩეს. ამაზე ჩვენ ზრუნავთ. მომართე რადიო მიმღები 107-ზე, მიიღე საჭირო ინფორმაცია და უსმინე კარგ მუსიკას. სასიამოვნო და სასარგებლო ერთად, მთელი დღის განმავლობაში. გადაცემაში მთელი დღე. საათი 14 წუთია, მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, FM 7.9 რადიო ძველი ქალაქი. მადლობა ყველას, ვინც მომართულები ხართ ჩვენს ტალღაზე. ეს არის გადაცემა მთელი დღე, რუბრიკა სტუმარი. მე სტუმრად მყავს ორი არაჩვეულებრივი ადამიანი. ქუთაისში სულ ახლახანს გამოვიდა მეცნიერულ ლიტერატურული ჟურნალი აფინაჟი. დღეს ჩვენ სტუმრად ყავს ჟურნალის მთავარი რედაქტორი ლევან გოგაბერიშვილი, მისი ფსევდონიმია გორვანელი, და სარედაქციო კოლეგიის აქტიური წევრი დავით კაკაურიძე. ჟურნალის პრეზენტაცია იყო რამდენიმე დღის წინ, 28 მარტს უნივერსიტეტში. Да, მინდა გკითხოთ, როგორ ჩაიარა პრეზენტაცია, მაგრამ ვიდრე პრეზენტაციამდე მივიდოდეთ, საიდან გაჩნდა ჟურნალის დაფუძნების იდეა? ბატონო ლევან, თქვენ გისმენთ პირველ რიგში? ვის, მოგესალმებით, აია, დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისათვის პირველ რიგში და წარმატებას უსურვებ თქვენს გადაცემას. პირველად ვარ თქვენთან და იმედი გვაქვს კიდევ ვითანამშრომლებს არაერთხელ. რა შეეხება ჟურნალს, ეს იდეა მე რამდენიმე თვის წინათ გამიჩნდა. შემოვიკრიბე გვერდით ჩემი მეგობრები ნიჭიერი მოაზროვნე ახალგაზრდები, რომლებსაც ჭეშვარიტად ჭურეთის და ასე ვთქვათ მიზანსწრაფულობის შინაგანი მზაობა გააჩნიათ და გააჩნდათ. შემოვიკრიბე ეს ადამიანები და მათთან ერთად მე გადავწყვიტე დავეფუძნებია ჟურნალი, რომელიც განსხვავებულ სიტყვას იტყოდა დღევანდელ სოციალურ ვითარებაში ჩვენთან. იმიტომ რომ ჟურნალი სადაც გაერთიანებულია როგორც მოდერნული, ისე პოსტმოდერნული, ისე კლასიკური ტექსტები, აზრთა სხვადასხვაობა ასე ღია, ასე ცენზურის გარეშე, რა თქმა უნდა, მორალური ზნეობრივ ფარგლებში ამას გულისხმობ, რა თქმა უნდა. სადაც აზრთა სხვადასხვაობა ასე ღია, ასე ჯანსაღი მსჯელობა იმართება და ასე ჯანსაღი, ასე ვთქვათ, აზრთა ჭიდილი იშვიათად თუ მოიძებნება დღევანდელ რეალობაში ასეთი ჟურნალი. და ეს ჟურნალი, ამ ჟურნალის მისია სწორედ ეს არის, რომ აქ, ასე ვთქვათ, ამ აზრთა სხვადასხვაობით ჩვენ ნამდვილ ჭეშმარიტებას მივახციოთ, ნამდვილ თანხმობას. და ჩვენ ამას ვფიქრობთ, რომ ეს ჩვენ გამოგვივა. პირველი ნომერი შედგა და ჩვენი ერი ტექსტები დაიბეჭდა, საკმაოდ კარგი რეზონანსი მოხვა პრეზენტაციის შემდეგ. პრეზენტაციამაც მაჟორულ ნოტაზე ჩაიარა, შეიძლება ითქვას. მომავალში იდეა იყო, ხო? დიახ, ჩემი იდეა მე დავაფუძნე, მაგრამ ამ ბიჭებთან ერთად, ჩემ მეგობრებთან ერთად, ერთ-ერთი მაგალითი დღეს აქ არის სათო კაკაურიძე, მე ამას ვერ შემიძლებდიცით, იმიტომ რომ მარტო შეეჭიდავ ხელა საქმეს და გააკეთო, ეს ძალიან რთულია. თუ მეგობართა მხარდაჭერა არ არის და იმ ადამიანთან მხარდაჭერა, ვისთან ერთადაც შენ წარმოგიდგენია რაიმე შექმნა და რაღაც გირებული გააკეთო, ხო? და ამ ბიჭების უდიდესი დამსახურებაა ეს და მე თითოეულ მათგანს, კოლეგიის თითოეულ წევრს მინდა დიდი მადლობა გადაუხადო. აქედან მივესალმები აქ არის სათო კაკაურიძე, თორნიკე ფახურიძე, ჩვენს კოლეგიის ჩვენს წევრს, ფილოსოფოს ნიჭიერ ადამიანს მივესალმები, ელგუჯა ფერიშვილს, რომლის ნახატის გარეკანის პირველ გვერდზე არის. დიახ, საკმაოდ საინტერესო და ძალიან მოწონება დაიმსახურა. სიურეალისტური, თუ რა? სიურეალისტური, იმპრესიონიზმ, სიურეალიზმში მუშაობს ელგუჯა და ეს მისი ერთ-ერთი გამორჩეული ნახატი არის. ჩემი ნოსტალგია, ასე ქვია, ამ ნახატს ეს დაურთეთ. და კიდევ სხვა კოლეგიის, სხვა წევრებს, რომელთაც მნიშვნელოვანი როლი ითამაშეს ამ ჟურნალის, ასე ვთქვათ, განვითარებაში და ჩამოყალიბებაში. ასევე მივესალმები ლადო ჯაფარიძეს,
რომელიცაც უნდა წამოსულიყო ჩვენთან ერთად, მაგრამ რაღაც მიზეზების გამო ვერ მოახერხა წამოსვლა და მისი სტატია ჭადრაგზე არის ფოთაშორის და ესეც ჩვენი ჟურნალის რაღაც ორიგინალობაზე მეტყველებს ამ მეცნიერულ ლიტერატურულ ტექსტებთან ერთად ჩვენ გვაქვს სპორტის სტატიებიც გათვალისწინებული ამ ჟურნალში და ერთ-ერთი ახლა ჭადრაგზე დაიბეჭდა ჭადრაკის სათავეებთან ასეთი სათაურით და შეუულია მკითხველს არ ვირგებთ ჩვენს გემოვნებაზე ჟურნალში დაბეჭდილ მასალებს. ყველა აზრს აქვს არსებობის უფლება. ესე თქვები ეკუთვნის ბატონ დავით კაკაურიძეს. ბატონო დავით, ესე შეიძლება ნებისმიერმა თავისი ნამუშევარი წარადგინოს თქვენთან და დაბეჭდოს. რა კრიტერიუმებით შეარჩევთ? შეგვიძლია მოვიდე მე მაგალითად და ჩემი პროზა იქნება თუ პოეზია, სამეცნიერო თუ ესე, პუბლიცისტური ნაწარმოები მოვიტანო და დამიბეჭდოთ? პირველ რიგში მოგესალმებით, პირველად რამ გადაცემაში მადლობა მოწვევისთვის, მაია. ნუ კითხვას დაუბრუნდები. ეგრე ჩვეულებრივად ყველა ასს აქვს რა თქმა უნდა გამოთქმის უფლება, მაგრამ რა თქმა უნდა ყველა არ დაიბეჭდება. რა თქმა უნდა ყველა აზრი რა თქმა უნდა იმსახურებს კონკრეტულად პატივისცემას, მაგრამ თუკი მას არ აქვს განვითარების საშუალება, მას არ ყავს მიმდევარი, იმას არ არის აუდიტორიისთვის გათვლილი, რა თქმა უნდა ეს ვერ იქონიებს ჩვენს გაზეთში ადგილს და აუცილებელია ამ აზრის ჯერ გაფილტვა, ასე რომ ვთქვათ, ჰიპოთეზები ჩვენთან რა თქმა უნდა არ დაიბეჭდება, ამას ჭირდება მუშაობა. ჩვენ სწორედაც ის ადამიანები მოვიკრიბეთ გვერდით, რომელსაც შეუძლია ჯერ რა თქმა უნდა ანალიზი, ჰიპოთეზაც, მაგრამ ამ ყველაფერში მან თუკი ვერ, ასე რომ ვთქვათ, ვერ შექმნა თავისი სიტყვის იდეა, აზრი არ აქვს, რა თქმა უნდა ჩვენთან ვერ დაიბეჭდება და ვთვლი რომ ნიჭიერი ადამიანები ბევრია, ბევრიც ახალ რა თქმა უნდა პირველ ნომერში ვერ მოხვდებოდა და შემდგომ ნომრებშიც აქ რაღაც ხარვეზები რა თქმა უნდა პირველ ნომერს ეს რა თქმა უნდა არ უნდა იყოს ცალსახად უარყოფითისკენ მიმართული, მაგრამ ეს პირველი ნომერი არის, მეორე ნომერში უფრო კარგიც იქნება, სიურპრიზებიც გვაქვს შეთავაზებული ჩვენ კითხველისთვის და ვურჩევ ადამიანებს, რომ პირველ ნომერს გაეცნონ და შემდეგში უფრო კარგი და კარგი იქნება ჩვენი ნომრები. ყოველ სამთვეში ერთხელ გამოდის და შემდეგ ნომერს დაელოდონ აქტიურად. ეს სიტყვებია ბატონო დავით, რომ სხვადასხვა აზრთა ომს გვთავაზობთ ამ სივრცეში, ხო? ესე იგი ძალიან ტოლერანტულები და მიღებლობის მაღალი დონე გეკნებათ ამ ჟურნალში. ეს ძალიან კარგია, მაგრამ მაინც ნიშა და მიმართულება, მიზანი რა არის ძირითადი თქვენი ჟურნალის და იქვე რო აკრიტიკოთ თან ერთმანეთი არ შეიძლება და პასუხები ერთმანეთს რომ ისწერო მომდენო ნომრებში. გასაგებია, ძალიან საინტერესოა. სხვადასხვა აზრებს და ჩვენ ამას მივიღებთ. იქა კრიტიკა არ მოხდება ერთმანეთში? ძალიან საინტერესოა. კი, რა თქმა უნდა, საინტერესო არის ეგ. მაგრამ ასთა ჭიდილი ახლა რეალურად ჩანს ჩვენში და ეს არის თავარი ნიშანი ჩვენი, ხო? მაგალითად, ბატონი გიორგი ასათიანის მოსაზრება და მაგალითად ლაშა ბუღაძის ან დავით ტურაშვილის მოსაზრება სრულად განსხვავებული არის. მათ უფრო თანამედროვე შეხედულებები აქვთ. გიორგი ასათიანი უფრო რელიგიურ მიმართულებებს საუბრობს, ტოლერანტული არის უფრო მეტად და უფრო თანამედროვე ცივილურად საუბრობს დღევანდელი, ასე რომ ვთქვათ, ახალი წესრიგის მიხედვით საუბრობს მაგალითად დავით ტურაშვილი, ლაშა ბუღაძე უფრო პოსტმოდერნისტულია, მაგრამ იდეაში ჩვენ ხომ არ აღვაქვს ერთი მიმართულება, რომელსაც ჩვენ გავყვებით. მომიტევოს ახლა ბევრმა გაზეთმა, ჟურნალმა, მაგრამ არსებობენ დღესდღეობით
ისეთი ჟურნალ გაზეთები, რომლებიც ერთი მიმართულებით ვიდიან, ერთი ხაზი აქვთ, ჩვენ არ გვინდა ეს, ჩვენ გვინდა მრავალი აზრი, მრავალი გამოთქმა, მაგალი მრავალი მსჯელობა, მრავალი აზრი, სიტყვა, ნუ ყოველ შემთხვევაში ეს უფრო საინტერესო უნდა იყოს დღესდღეობით კითხველისთვის, ვიდრე ერთ მიმართულებას ვუსმენდეთ, კითხულობდეთ და საბოლოო ჯამში ერთ აზრზე ჩამოყალიბდეთ. ჩვენ უნდა ვიმსჯელოთ. ამაში არის მთავარი იდეა და ამიტომაც შევიკრიბეთ და ამიტომაც ჩამოვაყალიბეთ ეს ჟურნალი. ბატონო რევან, თქვენი აზრით, ვინ არიან თანამედროვე ლიტერატურის და ლიტერატურის და ხელოვნების ფლაგმანები? კი, ახლა ძალთომ მართებულად აღნიშნა თქვენ კითხვასაც დაუბრუნდები. აქ დაბეჭდილ სტატიათა უმრავლესობა დიამეტრალურად განსხვავდება ერთმანეთისაგან, ანუ საზრისული მახასიათებლით. ამ ადამიანებს თავიანთი ხედვები აქვთ, თავიანთი ასე ვთქვათ სტრუქტურა აქვთ, აზრის გადმოცემის თავიანთი მეთოდი აქვთ და როცა ეს ერთ სივრცეში, ერთ ჟურნალში იყრის თავს და როცა ერთმანეთის გვერდით აღმოჩნდება წინააღმდეგობრივი აზრები, სწორედ ეს არის ჩვენი აზრით წინ გადადებული ნაბიჯი აზროვნებაში, რადგან ჩვენ თუ შემოვიფარგლეთ კონკრეტული ცოდნით, კონკრეტული ჭეშმარიტებით და ის მივიგეთ აპრიორი, რომ ეს ასი არის, და ვთქვათ ერთსახოვნად, ერთი მიმართულებით დაბეჭდილი იყო ახლა აქ სტატიები, როგორც ბევრ ჟურნალ-გაზეთშია, სხვათაშორის და მე ამას ხიათ ვიტყვი და ჩვენი ჟურნალი ერთ-ერთი გამოკვეთილია ამ თვალს აზრისითაც. ჩვენ თუ ამას დაუშვებდით, რომ ეს მხოლოდ ერთხაზოვანი ყოფილიყო, მაშინ ჩვენ ამ, ასე ვთქვათ, ამ მიზანს ვერ განვახორციელებდით, რაც თავიდანვე გქონდა ჩადებული ამაში, რომ აქ ყოფილიყო აზრთა ღია სხვადასხვაობა. ჩვენ არ გამოვდივართ ცენზორის როლში, დავით აღნიშნა და რა თქმა უნდა ასე, არ გამოვდივართ ცენზორის როლში და ჩვენ გემოვნებაზე არ ვირგებთ რა თქმა უნდა აქ დაბეჭდილ სტატიებს, ხო? და უფრო კონკრეტულად მინდა თქვას, ესე მაღალფარდოვანი საუბარი ყველას არ ესმის და ძალიან ზოგადად რომ არ ვისაუბროთ, ჩვენ ვამცხოვთ მახინჯ სისტემას, ბატონო დავით, ხო? ეს ეს თქვენი სიტყვებია, რომ მოვდივართ ინოვაციური ხედვებით. აი კონკრეტულად ჩვეულებრივ მოკდავ ადამიანს გავაგებინოთ რა ინოვაციური ხედვების დანერგვა აქვს, რას ანგრევთ და რას აშენებთ? აი ზუსტად მაგას ამოდით, ლევანმაც იგივე თქვა. ნუ ჩვენი ძელებ ამ თემას რომ მიწვის. Ну, ჩვენი მიმართულება ზუსტად არის პოსტმოდერნისტური, ანუ უკვე ჩვენ განვითარებაზე ვა, უკვე ხედვა, ხო? ანუ არსებობს ჟურნალები, როგორც თქვით, რომლებიც ერთი მიმართულებით ვიდან და ეს უკვე მოძველდა და აღარ აინტერესებს ადამიანებს ეგ მიმართულება, უნდა სიახლე, განსხვავებულობა და ეს სწორედ ამაშია, ეს ხიბლი და ეს ინოვაცია. ახლა ვერ ვიტყვით იმას, რომ ახალი ველოსიპედი გამოვიგონეთ, ნამდვილად არა ვარ ახლა ლეონარდო და ვინჩი, მაგრამ ჩვენ ინოვაცია დამინახეთ ამაში. დაინტერესდა საზოგადოება, დაინტერესდა თვითონ ქალაქის თვითმმართველობაც, უშუალოდ აკადემიური წრე, უნივერსიტეტი და სკოლები, სხვათაშორის რეგიონებიც. ჩვენ აქტიურად ვაპირებთ გასვლას რეგიონებში, გაცნობა ჩვენი ჟურნალის. ჯერჯერობით ეს ქუთაისში მოხდა, პირველი ნომერი იყო და აქედან გამომდინარე, ალბათ ეს არც იყო უცნაური, მაგრამ ჩვენ გავიტანთ ამას, ჩვენ სიტყვას ვიტყვით, ჩვენ ვიტყვით იმ ადამიანების სიტყვას, რომლებიც დაბეჭდილი ყავს, რომლებიც მომდენო ნომრისთვის გვაქვს მომზადებული და ეს არის ზუსტად ინოვაცია, რომ ჩვენ ვთქვათ ყველა სათქმელი ერთად, არა ერთი ხაზით, არამედ მრავალმხრივად. და უფრო გავამრავალფეროვნებ და უფრო გავაფერებ თემას. როგორ უნივერსიტეტში გამოიცემა ეს ჟურნალი სტუდენტებს თუ შეუძლია? არა, ეს როგორ არის გეტყვით, ახლა ეს უნივერსიტეტის ფარგლებში არ არის, ეს დაფუძნა ქალაქში ეს ჟურნალი წერალთა საზოგადოების მხარდაჭერით და ზოგადად ეს როგორც უნივერსიტეტს ეხება, ვთქვათ, ეკუთვნის, ისე ეკუთვნის ქალაქში მაცხოვრებელ თითოეულ მოქალაქეს, წერლობით დაინტერესებულს თუ არ დაინტერესებულს.
ეს კონკრეტულად უნივერსიტეტში არ დაფუძნებულა. უბრალოდ პრეზენტაცია გაუმართეთ უნივერსიტეტში იმის გათვალისწინებით, რომ იქაური ლექტო პროფესორები რამდენიმე დაბეჭდილი იყო, სტუდენტებსაც დიდი ინტერესი ჰქონდათ ამ ჟურნალისა და ნუ აქე და გამომდინარე პრეზენტაცია იქ გადავწყვიტეთ, რომ გაგვემართა. პრეზენტაცია მას ჩვენივრად ჩაიარა. თემას გავაგრძელებ, თქვენ კითხვას დაუბრუნდებით. გევანდელობაში არიან დიახ, რა თქმა უნდა, ნიჭიერი წერლები, ნიჭიერი მოაზრული ადამიანები, რომლებიც ჩვენ მრავლად გვყავს ჩვენ ჟურნალში დაბეჭდილი. თუნდაც დათო ტურაშვილი არაერთ ქვეყანაში თარგმნილი საკმაოდ ნიჭიერი მწერალი, თუნდაც ლაშა ბუღაძე, რომელმაც თავისი ტექსტი გამოგვიგზავნა და არ ერთი წიგნის ავტორი და ნუ ყველას მოეხსენება მისი ლიტერატურული ღირებულება, ხო? ახლა ვიღაცას მოსწონს, ვიღაცას არ მოსწონს, მაგრამ ნუ ზოგადად ასია ადამიანი მრავალფეროვნად აზრობს. ასევე გიორგ კეკელიძის ტექსტი არის საკმაოდ ნიჭიერი ადამიანი, ნიჭიერი მოაზრული. ასევე არის აქაური ჩვენი ჩვენი მწერლების ზალე ბანოიძის ტექსტები და ლექსები არის საკმაოდ კარგი პოეტი და ყველანი ვიცნობთ. თემურ ლანჩავას ლექსები არის დაბეჭდილი ჩვენთან. თანამედროვეები, ახალგაზრდები. თანამედროვეები, გეტყვით, კი, გეტყვით. არის დაბეჭდილი ასეთი პოსტმოდერნისტი ფილოსოფოსის, ჩემი მეგობრის, ჩვენი მეგობრის შოთა ზივზივაძის ტექსტი საზრისული ძიებისათვის. მე ჟურნალს დაგიტოვებს, შეგიძლიათ ნახოთ. ახალ, ასე ვთქვათ, მიმართულებას აყალიბებს და ისეთ. მე მყავს ერთი ფილოსოფოსი მეგობარი და მისგან ვიცი, რომ პოსტმოდერნულობა გამორიცხავს განსხვავ ბულობას და განვითარებას და აი ინოვაციასთან რა კავშირი აქვს? გეტყვით, აგიცნით, პოსტმოდერნიზმი არ გამორიცხავს, ასე ვთქვათ, ეს არ არის დასასრული. პოსტმოდერნული, თქვენდელი პოსტმოდერნიზმის გაგება არის მრავალ მხრივი. ჩვენ ერთი გაგებით არ ხემძვანელობთ. პოსტმოდერნიზმი დიახ ასრულებს წარსულს, ასრულებს მომავალსაც, ასე ვთქვათ, და უსაზრისო თიგულის ხება, მაგრამ მოდერნისტული ქალაქი ხო უფრო თბილისია და პოსტმოდერნისტული ну შეიძლება ასე ითქვას, მაგრამ რა არის, იცით, აქ პოსტმოდერნიზმი ჩვენი გაგებით პოსტმოდერნიზმი არ არის ის, რაც მთავრდება და რაც უკვე გადალახულია. ეს შეიძლება ვთქვათ, რომ ჩვენ ერთიანდებით მოდერნიზმში, ჩვენ მიეკუთვნებით ამ რედკოლეგია, ამ ჟურნალისა და ჩვენი აზროვნება, ასე ვქო, მიეკუთვნება მოდერნულ ხასიათს, მაგრამ არა ტრადიციული გაგებით მოდერნიზმს. ამასაც გეტყვით ორი სიტყვით და რაც შეეხება პოსტმოდერნიზმი, ნუ მრავალმხრივი არის და აქ პოსტმოდერნული ტექსტებიც არის, თქვა, მის თქმა მინდო და უბრალოდ, ხო? ჩვენ რამდენად ვთქვა პოსტმოდერნისტები, ეს არ არის მნიშვნელოვანი აქ და პოსტმოდერნიზმი საზრისი რა არის რეალურად? ნუ ბევრი განმარტება, ერთი განმარტების თანახმად დიახ, პოსტმოდერნიზმი თავდება ყველაფერი. სხვა განმარტებების თანახმად პოსტმოდერნიზმი ეს დაუსრულებელი გაგრძელება, რაღაც სამყაროს მარადიულობას გავს, ხო, რომელიც არასდროს არ შექმნილა და არასდროს არ დამთავრდება. ინოვაცია ის არის, დიახ, მე მეუბნებიან, რომ შენ ხარ მოდერნ. და თქვა ამ პირველ ნომერში, ჯერჯერობით პირველ ნომერში, რა არის ინოვაცია? გეტყვით, აი წეგანაც აღნიშნე. ინოვაციური არის ის, რომ ერთ სივრცეში მოიყარა თავი განსხვავებულმა აზრებმა. განსხვავებულმა აზრებმა. ფაქტია. ფაქტია, დიახ, და ეს ფაქტი არის, ასე ვთქვათ, ეს ფაქტი არის ინოვაციური ამ შემთხვევაში. ჩვენ ამ ყველაფერი, ეს მარტივი მაგალითი, ხო, და რა არის ინოვაციური? ინოვაციური არის ის, რომ აზრთა სხვადასხვაობა აქ დაიბადა ამ ჟურნალში. ასე ღიად დაიბადა, ასე უცენზუროდ დაიბადა, გამიგეთ, იმიტომ რომ აქ ცენზორის როლში არ გამოდის რედკოლეგია. ნუ ცენზორში არ შეიძლებოდა ეს მომხდარი. ну შეიძლებაოდა, მაგრამ ჩვენ ჟურნალში მოხდა სხვაგან, ეს იშვიათად თუ გხვდება. გადავხედოთ, თუ გნებავთ ნებისმიერ ლიტერატურულ ჟურნალს, ეს თითქოს ნებისმიერ, ну არა, უმრავლეს რაოდენობაში გულისხმობ ლიტერატურული ჟურნალებისა. გადავხედოთ, თუ გნებავთ და ჩვენ ნახავთ, რომ იქ ერთი მიმართულებაა ძირითადად ყურადღება გამახვილებული მხოლოდ და განსხვავებული აზრები ერთი წუთზე, ზათო განსხვავებული აზრები იკარგება და ჩვენ ეს ინოვაცია, ასე ვთქვათ,
ეს არის მოდერნული ხასიათის ინოვაცია და არ არის პოსტმოდერნული ხასიათის მრავალი გაგებით დიახ და ჩვენ ტრადიციულ გაგებასაც ვეწინააღმდეგით მოდერნიზმის ეს არის თითქოს ზე მოდერნიზმი გამიგეთ ამ მოდერნიზმში იგულისხმება წარსული ოღონ არა წარსულის მნიშვნელობით არამედ წარსული დაკარგული წარსული გადაშლილი დავიწყებული შენახული როგორც გნებავთ ისე დაარქვით გადმოტანილი აწმყოში აწმყოს მნიშვნელობით და წარსული მოხელთებული მოხვეჭილი ასე ვთქვა წარსულის ფიქრი დაკარგული და აწმყოში ისიც გადმოტანილი ანუ ეს არის აბსოლუტური მოდერნიზმი გამიგეთ აი ეს არის აბსოლუტური ეს იტევს პოსტმოდერნიზმსაც იმიტომ რომ ნუ რაღაც მრავალი განმარტებების თანახმად არაერთ მეცნიერთან ხვდება პოსტმოდერნიზმი სხვა არაფერია თუ არა ასე ვთქვათ მოდერნიზმის გაგრძელება გამიგეთ ხო და ამდენად პოსტმოდერნიზმი მე ძალკე მიმართულებას ვერ მივანიჭებ და ძალკე უფლებებს ვერ მივანიჭებ იმიტომ რომ პოსტმოდერნიზმი მოდერნიზმის ნაწილია გამიგეთ მე ამ ხედვებზე ვდგავარ ასე ვთქვათ ასე ვფიქრობ ისევ დაუბრუნდები ანუ სარედაქციო პოლიტიკაზე მინდა რომ ვთქვა ანუ როდესაც ჩვენ გაზეთ ჟურნალ გაზეთებს განვიხილავთ ყველა სარედაქციო რედაქციას აქვს თავისი ხედვა და აქვს ერთი მიმართულება ეს გუნდური მუშაობაა და არ არის უცხო ყველასათვის ცნობილია მაგრამ ჩვენთან ისეთ ადამიანებს მოიყარეს თავის სარედაქციო კოლეგიაში რომ მათ განსხვავებული ხედვა აქვს ანუ მუშაობაში ერთი ვართ მაგრამ განსხვავებული ხედვა გვაქვს განსხვავებულად ხედავთ რაღაც ასე ვთქვათ საკითხებს და განსხვავებული მიმართულებით ასე ვთქვათ ვირჩევთ ამა თუ იმ მიმართულებას ეს განსხვავებული სიტყვა ქართულ რეალობაში ესეც თქვენგან არის თქვენი რედგელ კოლექტივიდან და როგორ აფასებთ მაინც ამ ამბიციებს რა იცით თქვენ ჯერ განსხვავებული სიტყვა როა ჯერ ერთი ნომერი გაქვთ გამოცემული არა ეგო არა ჟურნალიდან ეგრე ჩვენ არ ვსაზღვრავთ რომ რაღაც ერთი ჟურნალი გამოუშვით ჩვენ აქედან ან ჩვენ თვითონის სურვილები რომ რაღაც სიტყვა დატოვოთ ხო ჩვენ თვითონაც თუ კი არ ვართ განსხვავებულად მოაზროვნენი ჩვენ ვერ შევქმნით განსხვავებულს ხო და ეს არის თავად ეს ჟურნალი ისტორიას დაწერს და ამ ჟურნალის დაფუძნებით უკვე ისტორია დაიწერა მინდა გითხრათ ხო ეგ მაინტერესებს მიუღოცო თითოეულ ადამიანს ვინც ეს ჟურნალი ნახა ამ ქალაქ ჩვენ ქალაქ ჩვენ საყვარელ ქუთაის და მთელ საქართველოს ამ ჟურნალის დაფუძნება და არსება. იმიტომ რომ ჟურნალის დაარსება არ არის ადვილი საქმე დამერწმუნებით მაია. ეს ბევრ ძალისხმევასთან არის დაკავშირებული, მაგრამ შექმნა რაიმე აპრიორი არ გულისხმობს რომ ის ღირებულია. ეს უნდა გამოაჩინოს დრომ, ეს უნდა გამოაჩინოს საზოგადოების დამოკიდებულება ამ ჟურნალის ადმი, რა თქმა უნდა. უწინასწარმეტყველებს, იმიტომ რომ ჩვენ ამაში დარწმუნებულები ვართ, ჩვენ ეს დიდი ენთუზიაზმით გავაკეთეთ, ეს საქმე დიდი სიყვარულით გავაკეთეთ. და არშველის, მაგრამ პირველი ნომერი ეს ადამიანები ვინც მეჭდავენ. პირველი, მაგრამ პირველი ნომერი სახეზია და ჩვენ როცა პირველი ნომერი ხელთ ავიგეთ და წავიკითხეთ, აი ვთქვით, რომ ყოჩახ, რედ კოლეგია, ყოჩახ ჩვენ. ეს ერთი ასე. არ დაგუბოთ თქვენ. ეგ უნდა მეთქვა, რომ ეგ ნახევრად ხუნობით იყო ნათქვამი, რა თქმა უნდა. ჩვენს გვაქვს რაღაც შეხედულებები უარყოფითი, მაგრამ საბოლოო ჯამში ჩვენით ალბათ იმ 100%-დან რაღაც გარკვეულად 50-ს გადავწდით და ეს პირველი ნომერია და ეს ჩვენ სულაც არ გვეხამუშება. შემდეგ მეორე ნომერი იქნება, მესამე ნომერი იქნება და ღვთისმყალობით ბევრი იქნება და ჩვენ გამოჩდება იქ შიგნით ვაკრიტიკებთ ერთმანეთს და თო აღნიშნა ვეთანხმები იმდენად განსხვავებული აზრები გვაქვს ჩვენ თვითონ რედ კოლეგიის შემადგენლობასა მე თვითონ როგორც რედაქტორს აი ეს არის ერთგვარი სიამოვნება როცა ჩვენ დავსხდებით სხვადასხვა საკითხებზე ვსაუბრობთ და რაღაც კონკრეტულ ჭეშმარიტებამდე ვერ მიბდივართ იცით იმიტომ რომ ასთა სხვადასხვაობა ზუსტად ჭეშმარიტებისკენ გადადგმული თანხმობის ნაბიჯები მე ასე ვხედავ ამიგეთ თქვენ უკვე ისწრაფით განსხვავებულობისაკენ რაზეც ნებისმიერი ადამიანი ჩვენ თითოეული ისწრაფით მაგრამ მაინც ძალიან მინდა გამიმარტოთ მე უბრალო მოკვდავს რას ნიშნავს ხშირად ახსენებთ ლიტერატურის და მეცნიერების სინთეზი, რას ნიშნავს? კი, ეს სანამ ზვარ, სანამ ზვარ დაურთე.
Кетвис, санам зрат даурте, ам журналс да гайзиара ретологиям, чеби ес, асе втка камонатвами фраза да ик цина ситуабаши цер ром ам ам 6 ситквис ве гамоухате ყველაფერი რასაც ამდენიმე ასეული სიტყვა შეიძლება დაშირებოდა ხელოვნება როგორც მეცნიერებისა და ლიტერატურის სინთეზი აი რას ნიშნავს ახლა ამდენიმე სიტყვით გეტყვით ეს ნიშნავს იმას რომ მეცნიერება არ უნდა იყოს ჰიპოსტაზირებული არ უნდა იყოს ჰიპოსტაზირებული ლიტერატურიდან ანუ გაოფილი დაშორებული საერთოდ გამიჯნული გამიგეთ და ცალკე ჭეშმარიტება ცალკე ამოსავალ პრინციპად ჩვენ არ უნდა ასე ვთქვა არ ამოსავალ საფუძვლებს არ უნდა ვხედავდეთ მეცნიერებაში და ცალკე ამოსავალ საფუძვლებს ლიტერატურაში იმიტომ რომ ეს ერთიანდება მათი ჰარმონიზაცია ჩვენი მიზანი გამიგეთ როცა მეცნიერული ტექსტები და ლიტერატურული ტექსტი, ლიტერატურული თავხედობა, ლიტერატურული სწრაფვა, ლიტერატურული დაუოკებლობა, ასე ვთქვათ, ლიტერატურული თავზეხელაღებულობა სინთეზურა შეერწმის მეცნიერულ სიგინჯეს, მეცნიერულ სიმწყობრეს, ლოგიკურობას, მეცნიერულ სწორხაზოვანებას, გამიგეთ? როცა ეს მრავალხაზოვანება გადაეჯაჭვება სწორხაზოვანებას და ეს რაღაც შეიძლება ვიღაცა თქვას ეს ქაოსიაო ეს ქაოსია მაგრამ ჩვენ ქაოსიდან ვიბადებით გამიგეთ ქაოსიდან ამოვდივართ პოსტმოდერნისტი ავანგარდი ხარ ცუფთა აპოსტმოდერნისტი ეს არის ზუსტად ეს არის მიზანი ნუ მოდერნული არა პოსტმოდერნისტები არ ვართ ჩვენ მართალს აღნიშნავთ ჩვენ ვართ მოდერნისტები და ეს აბსოლუტური მოდერნიზმი არა მოდერნიზმი დღევანდელი გაგებით მე ბევრჯერ მიკამათია მე არ ვარ მოდერნისტი დღევანდელი გაგების მოდერნი ისა მოდერნულობისა მე ვარ ჩემეული გაგება მაქვს მე მოდერნისტი. ჩემი ფსევდონიმი ძალიან მაინტერესებს საიდან მოდის? გორვანელი. ჩემი ფსევდონიმი მოდის ჩემი სოფლიდან, ჩემ სოფელს ვანში, რომელიც არის ქვია გორა. ჩემი სოფელი არის ვანში და ქვია გორა და აქედა გამომდინარე უწოდეთ ჩემ თავს გორვანელი. ჟურნალის სახელწოდება აფინაში. კი, ჟურნალის. მე კი ვნახე Google-ში, რას ნიშნავს ეს სიტყვა. კი, სიტყვის კონტექსტში ჩააჯინეს და აღიხსენეთ. თეა, ხო საინტერესო კითხვა არის ნამდვილად. სიტყვის პირდაპირ განმარტება უამრავ გამხვება და ტერმინი არის, როგორც იცით, კეთილშობილი მეტალების გამოყოფა სხვა ჩვეულებრივი მეტალებისაგან. მეტალურგიული ტერმინი არის და მე მომწონს ეს სიტყვა, მე ჩემს ლექსებში არაერთხელ გამომიყენებია სხვადასხვა კონტექსში. ეს შეიძლება ალეგორიულად როგორც განწმენდა, იმიტომ რომ გაწმენდა არის, ხო, ასე ტერმინი ასე ითარგმნება, ასე ვთქვათ. შეიძლება განწმენდადაც გავიგოთ ალეგორიულად. შეიძლება გავიგოთ ხელახლა დაბადება რაღაც ყველაფრისგან, დაცლა ყველანაირი, ასე ვთქვათ. Ну, იყო ეკითხაც იყასათაში ის მაგრამ აფინაჟი სხვა არის აფინაჟი სხვა არის კათარსისი სხვა არის ეს დიამეტრალურად განსხვავდება ერთმანეთისაგან აფინაჟი ეს არის ყველაფრისაგან ასე ვთქვათ ყველანაირი მანკიერებისაგან დაცლა გაწმენდა და ეს არის დაბადება რაღაც ღირებულებისა რომელი ღირებულა რაღაც არა ღირებულებისა რომელი ღირებულებაც საუკუნეებს ასაზრდოებსა მოამარაგებს. კი, ხო, თქვენ შეხება ამ რა შეიძლება დატოვა. აი, დათო იყვის ამის შესახებ. ან ჩვენ მქონდა ჟურნალის წარდგენა. ემოციებში შეხედე. ძალიან. სადა დაუშვით ახლა დათოს დავთქვით. ან კითხოთან წარდგენა ჩვენ მქონდა უნივერსიტეტში. ზოგს ჰქონდა დაკითხული ზოგს არა ხო რა თქო ზოგს ჰქონდა ბევრი სიტყვით გამოვიყვანეთ თავისი აზრი მათ გამოთქვეს რაო რა გავიგეთო არისო ინოვაცია ანუ ვერ გეტყვით რომ ცალსახად ყოველას რაღაც კითხვა არ გაუჩნდა ანუ კითხვები არის მაგრამ საერთო ჯამში მათ ძალიან უნდოდათ და მოხარულები იყვნენ რომ ეს ჟურნალი გამოვიდა ახალი სიტყვა იყო მათთვის რა თქმა უნდა და ჩვენ იმედს ვიტოვებთ რომ ეს ადამიანები და კიდევ ვინც ვერ დაესწრო და უნდოდა მოსვლა გულით საბოლოო ჯამში ჩვენთან იქნებიან ჩვენ გვერდით იძგებიან ჩვენი აქტიური კითხველები იქნებიან და დაელოდებიან ყოველ გამოცემულ ნომერს და ახალ ნომერს კი ჩვენს გვერდით იქნებიან და გოჩიდან მე ლექსებს წერ სიყვარულზე ძალიან კარგი
იმ ადამიანებს, ვინც აღნიშნეთ წევან და თემას ვაგრძელებ, კითხვას ვაგრძელებ, იმ ადამიანებს, ვინც ეს ჟურნალი მიიღო, რომლებმაც ასე ვთქვა, დადებითი რეზონანსი, რომელთაგანაც დადებითი რეზონანსი გამოიხატა ამ ჟურნალისადმი და აქედან მივესალმები კიდევ იმ ადამიანებს, იმ ოდიოზურ ფიგურებს, ვინც ასე ვთქვა, კრიტიკულას და ძალიან ლანძღვით და ძალიან კრიტიკით შეხვდა ამ ჟურნალს. ასეთები სიკლენ და ასეთი ადამიანები, ნუ არა, კრიტიკა ფარგლები გააჩნია, ფარგლები გააჩნია ყველაფერს. არა, საზღვრები აქვს ყველაფერს, ლეონ დავა. არ დავასრულებს, ეს ას რომ დაიწყე საუბარი და აქედან მივესალმები ასეთ ადამიანებს და ასეთი რა თქმა უნდა ველოდით. გეტყვით ერთი წუთი. დავასრულებ უბრალოდ იმას, რომ ასეთი ადამიანების არსებობა ჩვენ გვაძლიერებს, იცით, მინდა გითხრათ. იმიტომ რომ თუ არ წა და კრიტიკა მივდივარ აქამდე, ხო ახლა თქვენ რასაც მეკითხებით, მე თავიდანვე ეს ჩადებული მქონდა ჩემ სათქმელში, ახლა რომ დავიწყე. ასეთი ადამიანების არსებობა ჩვენ გვაძლიერებს, ასეთი ადამიანების, რა, კრიტიკულად განწყობილი ადამიანები ჩვენი ჟურნალისტი და ჩვენ სადმი, ასე ვთქვა. ეს აუცილებელი არის, კრიტიკა აუცილებელი არის, მაგრამ ისმის მაგრამ და ეს მაგრამ, ასე ვთქვა, ბევრ რაიმეს იწონის. კრიტიკა არ უნდა ცდებოდეს გარკვეული ზნეობრივ მორალურ ჩარჩოებს და ეთიკის ჩარჩოებს და არ უნდა გადადიოდეს შეურაცხყოფაში და ლანძღვაში, ხო? ეს მოხდა და ეს ძალიან ცუტონად გვენიშნა, როცა ერთეულ მიტო უწოდე ოდიოზური, თორე კრიტიკით ვინც ეწყობა ჭეშმარიტი და ნამდვილი კრიტიკით, მათ მე არასოდეს არ უწოდებ ოდიოზურ ფიგურებს. ოდიოზურ ფიგურებს უწოდებ იმ ადამიანებს, რომლებიც შურით, ბოღმით და ასე ვთქვათ, ახლის შექმნის წინააღმდეგ გამოდიან და თითქოს მათ აკლდებათ რაიმე ამითი და ეს თითქოს აპრიორი არის, ახალი გამოვიდა რაიმე შეიქმნა და აპრიორი არის რაღაც ეს მანიაკალურად მართლა უნდა გამოვიდნენ და ასე შეურაცხყოფელი ტექსტები, ეს გონიათ რომ ეს არის კარგი და ეს არის მართებული და ეს არის წინ გადადგმული ნაბიჯი, ეს გონიათ და ასეთ ადამიანებს მინდა უთხრა რომ მათ არაფერი არ გამოუვათ და ჩვენ წინააღმდეგ ისინი ვერაფერს ვერ შეძლებენ, ღიად ვეუბნები ამათ, ეიტო რომ ჩვენ გავაგრძელებთ არსებობას ჩვენი ჟურნალი მომავალშიც გამოვა. პირდაპირ მე არ სახელით არ მიმართავ, ახლა ნუ ყველა მიცის ვინ არის და როგორ არის, მაგრამ უბრალოდ იმას ვამბობ, რომ ასეთ ფიგურებს ამ მიმართულებით რომ ჩვენ პროვოცირება გაგვიკეთონ და ჩვენ პროვოკაციაზე წამოგვაგონ, ასე ვთქვი, არ გამოუვა, ჩვენ ძალიან მხიარულად და კარგად გვგრძნობთ თავს და მომავალში კიდე არაერთი სიახლით დაგიბრუნდებით ჩვენ
გამოდგენამას ვაანონსებთ აქიდანვე. და კითხულს კიდევ არაერთ სიახლეს სიუპრივს თავაზობთ დათობ აღნიშნა და ორი სიტყვით ვიტყვი რომ ისეთი ავტორების ტექსტები დაიბეჭდება კიდევ ჩვენთან, რომლებიც არაერთგან აღიარებულან უცხოეთშიც და საქართველოსშიც და საზოგადოების კითხულის დიდ სიყვარულს იმსახურებენ ისინი. აქო დაიბეჭდა ასეთი ავტორები ახლა პირველოვი. კიდევ გაგრძელდება ეს ტენდენცია და კიდევ უფრო მოულოდნელობებით გაგრძელდება, მინდა გითხრათ. ბევრი ახალი სიტყვა გეთქვათ. მე ამბიცია ხო ეგ არის, რომ რა თქმა უნდა, მაგრამ ახალი არა იმ გაგებით, რომ რაც ახალია, ყველაფერი კარგია და საზრისულია. ძველი, ანუ ყველაფერი ახალი კარგად დავიწყებული ძველია. აი ეს არის ზუსტად ასე ვთქვათ ქართული გამონათქვამია, ხო და ჩაუყარეთ საფუძველი ამ ახალს. გეთქვით. მოდერნიზმის საფუძველი არის ზუსტად წარსულში. ჩვენ რამდენადმე შორდებით წრის ათვლის წერტილს, იმდანადმე უახლოვდებით, ხო? და წარსულის გადაგდება ხომ არ გამოდის. უბრალოდ ჩვენ წარსული უნდა შევინახოთ. წარსული უნდა ავიღოთ და წარსული მოვაშოროთ წარსულის ცნება, მოვაშოროთ წარსულის დანიშნულება და დავამკვიდროთ აწმყოში. იმიტომ რომ აზრები ეს არის ქაოტური, აზრები ეს არის დაუსრულებელი დედამიწა, რომ შენ როცა შეიქმნა, თუ შეიქმნა საერთოდ, ან როცა არსებობდა, იმთან როცა ჩაისახა, ასე ვთქვათ, დედამიწის მნიშვნელობა და ზოგადად სამყაროს მნიშვნელობა, მინდა გითხრათ. ეს აზრები იმთავითვე იყო. ჩვენ უბრალოდ ადამიანები ვართ ერთგვარი, ასე ვთქვათ, ამ ყველაფრის ჩვენ ვართ საგნები და სამყაროს ჩვენ ვალაპარაკებთ. ეს არის ჩვენი დანიშნულება, ხომ? ეს აზრები ყოველთვის იყო. ადამიანს უბრალოდ საზრისული სვლა ჭირდება, რომ ამოიცნოს ეს საგნები. და ასე ვთქვათ, ამ საგნებს მისცეს კონკრეტული დანიშნულება. ამ საგნებს დაარქვა სახელი, ამ აზრებს კონკრეტიზაცია გაუკეთოს. ეს არის ადამიანის დანიშნულება. ამდენად ძველი ვერასოდეს ვერ მოკვდება. ну სიკვდილის გაგებით, ანუ ვერასოდეს ვერ გაქრება. ვერასოდეს ვერ გაქრება, ხო დიახ, მე ძალიან ვანი შეიჭრა. გადმოვალება? ანუ მე დაუბრუნდები კრიტიკის თემას, ძალიან საინტერესოა, ეგრე ორი სიტყვით ჩვენ ვერ ვიტყვით იმას, რომ ჩვენ ვიღებთ კრიტიკას და ცოტას საუბრობთ ამაზე. არა, უნდა ვისაუბრო ერთ ამბავსაც ვიტყვი. ორი დღის წინ ვიყავი კალაკარე გარეთ გასული ექსკურსიაზე ჩემს კურსელებთან ერთად და ერთ-ერთმა რომელსაც წაკითხული ჰქონდა ჩვენი ჟურნალი, ასე სათქო ერთგვარი დიალოგი შედგა ჩემსა და მას შორის, მან რა თქმა უნდა მოეწონა გარკვეული იქ დაბეჭდილი ტექსტები, ბევრი არ მოეწონა. ძალიან ჯანსაღი იყო დიალოგი, ძალიან ჯანსაღი იყო კრიტიკაც და პირიქით მე გამიხარდა ეს ადამიანი, რომ მოვიდა ჩემთან, ისაუბრა ამ თემაზე, ამ თემატიკაზე, თქვა თავისი შეხედულება. აი ზუსტად ეს არის რა, ჩვენ ასთა ჭიდილში ვართ, გვაქვს ჩვენი აზრი, ჩვენ უნდა დავაფიქსიროთ, უნდა მოусმინოთ ერთმანეთს და უფრო დემოკრატიული უნდა ვიყოთ. ეს ზუსტად ჩემი შეხედულება არის, სულე დემოკრატიული, სულე ტოლერანტული, ზუსტად ამ პერიოდისთვის და მოდერნისტული მიმართულებით. თავს არ ვახმებთ არავის ჩვენს აზრებს, ნუ ამ დაზუსტებით, ასე ვთქვათ, ამას შევიტანდი. ეს არის საზოგადო და ვისაც სურვილი აქვს დაეთანხმება ამ აზრს, ეს ერთჯერადი დახმარება იყო, ეს სულ არ გაგრძელდება, არც ჩვენ გსურს რომ ეგრე გაგრძელდეს, იმიტომ რომ შეიძლება გარკვეული კითხვის ნიშნებიც კი გაჩნდეს, რატომ მაინდამაინც ქალაქის მმართველობა რატომ გადააწყვიტეს, ხო არ შეიცავს რაღაც პოლიტიკურ რაღაც მოტივებსაც. ძალიან დიდი მადლობა ჩვენი დროც იწერება ბატონო და კი დავასრულებ და დავასრულებ და დიახ, ამიტომაც ჩვენ ვცდილობთ რომ სპონსორები მოვიზიდოთ, თუ კი ვინმე დაინტერესდება ჩვენი ჟურნალით, გთხოვთ დაგვიკავშირდეს
და აქედან მიმართავ თუ სურვილი გაუჩნდება ჩვენთან თანამშრომლობის ნუ ფინანსური დახმარების რომ მომავალში ფუჟურალბა ფუნქციონირება არ შეწყვიტოს დაგვიკავშირდნენ და ნუ დიდად მადლობლები ვიქნებით ყველანაირად ეს არის როგორც აღნიშნე სამომავლო საქმე ეს არის თაობები უნდა აღიზარდოს ამ ასე ვთქვათ ამ ჟურნალში დაბეჭდილ მასალებზე და არ ამხოლოდ ხო მაგრამ ნუ ეს არის ახალი სიტყვა ეს არის კიდევ მეორდები ეს არის ინოვაციური სწრაფვა სრულყოფილებისაგე ჭეშმარიტებისაგე ჩვენ ვერასოდეს ვერ მოვიხელთებთ ჭეშმარიტებას მაგრამ ჩვენ ამ გზაზე ვდგავართ და ამ ჟურნალის დაარსება კიდევ ერთხელ წინაპირობა არის პერსპექტივისა და კიდევ უფრო კიდევ ერთხელ წინაპირობა არის სამომავლო დადებითი პროცესებისა. დიდი მადლობა თქვენ კითხულს გისურვებთ. დიდი მადლობა თქვენ. დიდი შედეგს ფინანსებს და ჰონორარებს უსურვებ იმ ადამიანებს, ვინც მუშაობენ თქვენ ჟურნალისთვის. ნახოთ როგორ იქნება. დიდი მადლობა მოწვევისათვის. ჩიდიუში მონაწილეობას იღებდნენ, ხშირად ახსენეთ ეს ორი სიტყვა. ლევან გოგაბერაშვილი, ჟურნალ აფინაჟის დაფუძნებელი რედაქტორი და ასევე რედ კოლექტივის აქტიური წევრი დავით კაკაურიძე. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა თქვენ მოწვევისათვის. იმედი გვაქვს კიდევ შევხვდებით. იმედია.